აი ეს ხალხი წერენ 200 ლარიანებს, აი კალაძის ნასეტკები. რამდენიმე კვირის წინ გადავიღე და დავდე ვიდეო, სადაც ვაჩვენე, როგორ აჯანებებენ კალაძის მიერ დაქირავებული აგენტები უკანონო და ამორალური გზით ისედაც ეკონომიკური პრობლემების მქონე ტაქსის მძღოლებს. ამის შემდეგ ბევრმა ადამიანმა მომწერა და მომიყვა, რომ თვითონაც არის არაერთხელ ამ გზით დაჯარიმებული. თუმცა ერთ-ერთმა მოქალაქემ გამომიგზავნა ვიდეო, სადაც მანაც გადაიღო ის სხვა დაქირავებული აგენტები, რომლებმაც ის დააჯარიმეს. და ჩავთვალე, რომ საზოგადოება იმსახურებს იმას, რომ სახეზე იცნობდეს ამ ადამიანებსაც. რათი შედეგს აშალე. ის უსინდისოები ხართ პროსტა რა. აბა რა ხარ 200 ლარიანებს რო წერთ ეხლა? დაურეკე დათო. დათოს კი არა, ბებიას დაურეკე თუ გინდა თევდორეს. აი ეს ხალხი წერენ 200 ლარიანებს, აი კალაძის ნასეტკები. და ვითომ წესიერი ადამიანები არიან. აქვე მინდა ვთხოვო ყველა ტაქსის მძღოლს, თუ თქვენც დაგაჯარიმებენ ამ ფორმით, ვიდრე გადაიხდით ამ ჯარიმას, გთხოვთ რომ მოგვწეროთ და ჩვენ დაგეხმარებით ამ ჯარიმის გასაჩივრებაში. ბუნებრივია ვერ შეგპირდებით იმას, რომ საქმეს მოვიგებთ, თუმცა კიდევ ერთხელ უფრო ახლოდან ვაჩვენებთ ამ უკანონობას, რაც ხდება მერიაში და იმ ცირკს, რომელსაც ბიძინა ივანიშვილის სასამართლო ქვია.